საქართველოს უზენაესი სასამართლო და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძე თანამდებობას ტოვებს. ამ შესახებ ინფორმაციას უზენაესი სასამართლოს პრესსამსახური ავრცელებს. ნინო გვენეტაძის გადადგომის მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობა და საზღვარგარეთ რამდენიმე თვიანი მკურნალობის საჭიროება სახელდება. როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე აცხადებს, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობიდან წასვლის გადაწყვეტილება მისთვის მოულოდნელი იყო. როგორც დოლიძე აღნიშნავს, სისტემა, რომელშიც ნინო გვენეტაძე მუშაობდა, ძალიან მძიმე იყო. თუმცა დღეს, რატომ მიიღო უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ ეს გადაწყვეტილება, ამაზე ინფორმაცია არ აქვს. ნინო გვენეტაძის თანამდებობიდან წასვლის გადაწყვეტილებას სასამართლო სისტემაში არსებულ გამოწვევებს უკავშირებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ნაზი ჯანეზაშვილი. ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი ფაქტორი, რაც ძალიან მძიმეს თუ არა გაუსაზრის ხდიდა ამ თანამდებობაზე მუშაობას ქალბატონ ნინოსთვის. პირველი, ეს არის სასამართლოში დარჩენილი გაბატონებული დაჯგუფება და მისი გავლენა, რომელიც აკონტროლებს რეალურად სასამართლოს. მეორე, ეს არის ქართული ოცნების მიერ სასამართლო რეფორმის მიმართ მხარდაჭერის არქონა. ანუ რეალურად თუ გინდოდა ამ სისტემასთან რეფორმა, შენ იყავი დარჩენილი თითქმის მარტო. სერიოზული მოკავშირი, ასე ვთქვია, პოლიტიკური მოკავშირის გარეშე. და მესამე, ეს არის უდაოდ ის რამდენიმე დიდი დარტყმა, რომელიც რეპუტაციის მხრივ მიადგა ჩვენ სასამართლო ხელისუფლებას რამდენიმე დიდი საქმესთან მიმართებაში კითხვების გამო. ეხლა მე ვარ ძალიან შოკირებული, ვინაიდან ნამდვილად არ ვიცი მოვლენები როგორ განვითარდება სასამართლო სისტემაში. თქვენ იცით საზოგადოებამ, რომ ძალიან სერიოზული და მწვავე დისკუსია იყო იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ქალბატონმა ნინომ გასულ წელს გააკეთა განცხადება, რომ ის იყო ძალადობის მსხვერპლი. მან ამაზე ღიად ისაუბრა. თქვენ ნახეთ თუ რა მდგომარეობაში უწევდა მას მუშაობა საბჭოს საქმიანობისას. ფაქტია, რომ სასამართლო სისტემაში არის ძალიან მძიმე ვითარება და ფაქტია, რომ ყველა ადამიანი ვერ უძლებს ამ სტრესულ გარემოს. ჩემთვის ეს განცხადება იყო სამწუხარო და მოულოდნელი. არის კიდევ ერთხელ მცდელობა იმის, რომ რაღაცა პოლიტიკურ წრილში გადაიტანონ სასამართლოში მიმდინარე მოვლენები. გარკვეულ თემებზე ჰქონდა განსხვავებული მოსაზრებები, თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვები მაქსიმალურად დაახლოებული იყო. ჩვენ გადასული ვიყავით მაქსიმალურად კონსტრუქციულ რეჟიმში საქმიანობაზე და ბოლო პერიოდში მიღებული გადაწყვეტილებებიც ამაზე მეტყველებს, რომ თითქმის ერთსულოვნად იყო საბჭო ყველა საკითხის მიმართ განწყობილი.